იმ ამ საქმეს იმათ. ხელისუფლებაში ვინც ახლა ამ საქმეების შეკერვით არის დაკავებული და შინაგან საქმეთა სამინისტროში განსაკუთრებით. Როგორც ერთმა ჩემმა მეგობარმა გითხრა, შეკპირდათ ჯოჯოხეთს მოგიწყობთ ნამდვილად. ყველაფერი გამოაშკარავდება თავის დროზე, ამაზე უარესი ამბების გამოაშკარავებასაც კპირდებით. აი მე რას მოიფიქრებთ? თქვენ საკუთარ მაღალჩინოსნები რომ ყავთ, ჩაწერილი და რომ უსმენთ, აი იმას რომ მოგასმენინებთ, მე მაინტერესებს ძალიან. ესე ჩვენ დავამონტაჟეთ, ესე ჩვენ გადავიღეთ და ესე ჩვენ მოვისმინეთ, აი ეს შეკითხვები იქნება დასმული და ველოდები უახლოს დღეებში ამ შეკითხვებზე პასუხს. Მადლობა დიდი ყურადღებისთვის, მადლობა გვერდში დგომისთვის.